ბიჭო, ისე ამერიკამ უნდა მოიგოს მსოფლიო ჩემპიონატი. თქვენი ლოგიკით რა. აი, როგორც ტრამპმა გუშინ ჩააწყო რა იქ რაღაცა თეთრი ჰაუსის ივენტი. ხო ეგრეა? ხო რავი, სწორი არა ვარ კაცო, არა, სწორი ხე არის კაცო, მართალი არა ვარ. კი, ლოგიკურად ეგრე უნდა იყოს, სტარდება ამერიკაში, ვის გაატანს ახლა დონალდ ტრამპით, ვინმეს ესპანეთს გაატანს, შენ ხარ ჩემი ბატონი თუ იმას რა ქვია? იტალია ისედაც არ არის. რა ჩემ ფეხებს გაატან. მოიცა, კაცო, მე რა სწრაფი ვარ. მექსიკა უნდა გავიდეს მეორეზე, ანუ ფინალი უნდა ითამაშოს და კანადა ესპანეთი უნდა იყოს მესამე ადგილზე ბრძოლა და რა თქმა უნდა კანადამ უნდა მოიგოს. ხა ვინ მოიგებს ახლა კანადის პრემიერ-მინისტრი ან პრეზიდენტი, რა ვიცი ვინ არის იქ. გაატანს ვინმეს რამეს. ხო და ეგრეა გენაცვალე ახლა თოფურიას გაატანდა, ახლა იმას რა ქვია? კამარს, შენ რას ფიქრობ თეთრი სახლის ივენტზე, ჰა? დათმობ და ყველაფერს. რაღაცას არ დათმო, ახლა მსოფლიო ჩემპიონატიც არ უნდა დათმოს, უნდა მოიგოს, ბოლომდე უნდა დახუროს. პროფესორო, შენ სხვანაირად უყურებ ამ ყველაფერს, ძმაო. მოდი ახლა 1-2 სიტყვა გადავაგდოთ დოპინგ სკანდალზე. რატო არა კაცო, რატო არ შეაგდეს დოპინგზე? მეც მინდა პროფესორო, იცი რა მაგრად მინდა რომ დოპინგზე შეაგდონ ახლა ის მებრძოლი, რომელმაც გუშინ ილია თოფურიას მოუგო. ძალიან მინდა. მაგრამ როგორც მაუწყეს დოპინგ ტესტზე, ასე ჰარი-ჰარალეზე შეგდება სპორტსმენის, ძალიან ბევრ თანხებთან არის დაკავშირებულიო. ასე გავიგე მე და თუ გინდა შენ მიწერე ახლა ChatGPT და მოდი რას გეტყვის. აი ესე გლეხურად რო გითხრა რა, უყურე, რეიდივით არის რა, ხანდახან შეიძლება ვიღაცა შეაგდონ ხოლმე. ის კი არა რომ ის არაწყობდა ძმაო, მეც მინდა ბიჭო, მეც მინდოდა რომ მოიგო თოფურიასმა. ჯერ ამ შეთქმულების თეორიების და რა ვქნა პროფესორო. ამის გამო ხო არ უნდა ვაგინოთ ერთმანეთს და ხო არ უნდა გავალანძღოთ. უნდა დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი, მაგრამ ის რომ ახლა ილია თოფურიაზე შენ ამბობ, რომ ილია თოფურიამ ეს დაპირისპირება გაყიდა, მე ვფიქრობ რომ აქ თვითონ სპორტსმენს ეუბნები შენ ცუდ რაღაცეებს და კადრებ, ეს არის კადრება. და ბოლოს კიდევ ერთხელ იმას დავამატებ, რომ თუ ყველაფერი დადგმულია და თუ ყველაფერი ისეა, შენ როგორც იძახი, რომ ვინაც გაუშვებ და კაცო, ყველაფერი ზევიდან წყდება, რაღაცე უყურებ ამ სპორტს საერთოდ. სხვა რამეთ დაკავდი, ხო შეიძლება, სხვა რამეს უცქირე. შეიძლება ასეთ რაღაცები. ახლა რაღაცები შენც დაწერე, ოღონდ ხალხის გინებას თავი დავანებოთ. კარგი? მე მჯერა რომ ჩვენ კარგი საუბრით საერთო ენას გამოვნახავთ და ერთმანეთი არ უნდა დავხოცოთ.